საქართველოს გმირები. საქართველოს ოდითგანვე ჰყავდა გმირები, რომლებიც საკუთარ მიწა-წყალს სისხლის ფასად იცავდნენ. საქართველოს თანამედროვე გმირებით ჰყავს. სამოქალაქო გმირობის მაგალის დღესაც აჩვენებენ ადამიანები. ერთ-ერთი მათგანი დათა პაპაა, რომელსაც პრეზიდენტმა გმირის წოდება მიანიჭა. 2012 წელს ეგრეთ წოდებულმა სასაზღვრო ზონმა მისი სოფელი ხურვალეთი ორად გაყო. მისი და კიდევ ორი ოჯახის სახლი ბავშვთოხრალთებს მიღმა დარჩა. ვინ ჩამოვიდა და საქართველოში ამერიკის სენატორები, ადამიანის უფლებათა დამცველები თუ სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატები, ყველა მიდიოდა დათა პაპას სანახავად. მარხლა სოფლიოს მიაწვდნენ და გააგებინა, რომ მართოხრალთებს მიღმა ქართული სოფელია და იქ ქართველები ცხოვრობენ. დათა პაპა იყო ქართველი კაცის სულით უტეხობის სიმბოლო. დათა ვანიშვილი 98 წლის ასაკში გარდაიცვალა 19 მარტს. დათა პაპა სიცოცხლის ბოლო წუთამდე მართოხრალთების მიღმა იცხოვრა. ანდერძა დაიბარა ოკუპირებულ ტერიტორიაზე დარჩენილი სახლის შენარჩუნებაში. Матрубак урадхамистус.